Cartoli MMA-ის მებრძოლების წარმატებები გრძელდება რაულ თუთარაული ბელატორში, ხოლო ამირან გოგოლაძე დანა ვაითის კონტენდერ სერიებში გამო. Ამჯერად ისინი საკუთარ თავში ერეული საბრძოლო ხელოვნების უმაღლეს მწვერვალზე ამერიკულ ორგანიზაციაში გამოცდიან. აღსანიშნავია, რომ ორივე სპორტსმენი ქართული საბრძოლო კლუბის გურამ ფაით კლუბის სახელით იასპარესებს. Cartoli მებრძოლების მორიგი საერთაშორისო წარმატება ამირან გოგოლაძე დანა ვაითის კონტენდერ სერიებში, ხოლო რაულ თუთარაული ბელატორში გამოვა. 25 წლის გოგოლაძეს ემერთ გლობალის ეგიდით 4 ბრძოლა აქვს ჩატარებული და ყოველჯერზე ოქტაგონი გამარჯვებულმა დატოვა. Სნაიპერმა კარიერაში სულ 13 ბრძოლა ჩაატარა და აქედან 11 გამარჯვებით დაასრულა. ნოკაუტები, მტკივნეული იგლეთები, დაუნდობელი ბრძოლები და ბევრი სისხლი. დანა ვაითის კონტენდერ სერიას ყველა კომპონენტი აქვს, რის გამოც ხალხს MMA უყვარს. Ყოველ სეზონში ამ პროექტის საშუალებით უამრავი მებრძოლი ხვდება მსოფლიოში ყველაზე პრესტიჟულ საბრძოლო ორგანიზაცია UFC-ში. ტურნირის მთავარ დაპირისპირებაში ამირანის მეტოქე 27 წლის ამერიკელი დარიუს ფლოვერსი იქნება. ბრძოლა 23 აგვისტოს გაიმართება. UFC არის ისეთი ორგანიზაცია, რაც არის мотиваცია, რაც არის მიზანი. 10 წელია ვარჯიშობ. ყოველთვის თითო ბრძოლის მოგების შემდეგ უახლოვდებოდი ამ ოცნებას, ჩემი მოწინააღმდეგე ყოფილი ბოქსიორია, მე გადავიდა MMA-ში. Არ აქვს შემთხვევის მნიშვნელობა, დარიუს ფლოვერსი იქნება თუ კამარ უსმანი, კამრის მფლობელი. Ყველაფერს გავაკეთებ, ყველაფერს ჩავდებ იმისათვის, რომ ეს შანსი ხელიდან არ გაუშვა და გავიმარჯვო. Raul Tutaraulie ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი ქართველი მებრძოლია. 30 წლის მსუბუქწონოსანს 35 კარიერული ბრძოლიდან 29 მოგებული აქვს. Tutaraulი ოქტაგონზე ბოლოს 23 ივლისს GFC 16-ე წარსდგასადაც ტურნირის მთავარ ბრძოლაში საჩემპიონო ქამრისთვის ყაზახ ადილ ბარნაბაიევს დაუპირისპირდა და შესანიშნავი დარტყმების სერიით მეტოქე პირველივე რაუნდში ნოკაუტით გაანადგურა. GFC-ის საჩემპიონო ქამრის მოპოვების შემდეგ ქართველმა მებრძოლმა უპრესტიჟულესი საბრძოლო ორგანიზაცია ბელატორის ყურადღება მიიქცია. GFC-16-ზე ვიჩხუბე, ქამარზე მომიწია ჩხუბი, ამან განაპირობა ჩემ ბელატორში მოხვედრა რაც. ბელატორის ქამარს ფიქრობ პირველ რიგში და შემდგომ უნდა გადავიდე UFC-ში, რომ დავანახო ყველას, რომ შეიძლება პატარა ნაბიჯებით ყველაზე დიდ ორგანიზაციებშიც გადახვიდე. საქართველოში MMA-ის ბოლოდროინდელი წარმატებები ორგანიზაცია GFC-ს უკავშირდება, რომელიც გიორგი კაბულაშვილმა 2020 წელს დააარსა. ორი წლის მანძილზე GFC-ს ეგიდით 16 ღონისძიება ჩატარდა, სადაც თავის გამოჩენა უამრავმა ქართველმა და უცხოელმა მებრძოლმა შეძლო. ოთარ თანზილოვი, ბექა გოგალაძე, სოფო ბაგიშვილი, რაულ თუთარაული და ამირან გოგოლაძე იმ მებრძოლების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც Georgian Fighting Championship-მა საერთაშორისო ცნობადობა მოუტანა. მათგან თითოეული, მათ შორის გოგოლაძე და თუთარაული, რაულის საერთაშორისო ტურნირებზე ქართული საბრძოლო კლუბის გურამ ფაით კლუბის სახელით გამოდიან, რაც საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო შემთხვევაა. საუკეთესო ქართული საბრძოლო ორგანიზაცია განვითარებას განაგრძობს და 1 სექტემბერს ბათუმში შთამბეჭდავ სანახაობას გვპირდება. ძალიან ძლიერი სპორტსმენები ყავს, რომლებიც სხვადასხვა დიდ ორგანიზაციებში ბრძოლობენ. Ჩვენი კლუბის ბიჭები არიან ესენი, რომლებიც მართლა მნიშვნელოვანები არიან ამ სპორტისთვის, ამ სახეობის და ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრჯერ გაუხარებია ჩვენი ქვეყანა. ახლო მომარში უკვე მარტო ამირანი და რაული კი არა, ბევრი ახალი თაობა არის, რომელიც ამერიკაში უკვე გასამგზავრებლად მზადდებიან და ჩვენ ამის გზა გვაქვს. Raul Tutaraulie მეორე ქართველია, ვინც ბელატორში იბრძოლებს. 23 აგვისტოს წარმატების მიღწევის შემთხვევაში კი ამირან გოგოლაძე ჩვენი ქვეყნის მერვე წარმომადგენელი გახდება, ვინც UFC-სთან პროფესიონალურ კონტრაქტს გააფორმებს. ამჟამად ორგანიზაციაში 5 ქართველი, მერაბ დვალიშვილი, გიგა ჭიკაძე, ილია თოფურია, გურამ ქუთათელაძე და რომან დოლიძე ირიცხებიან. მსოფლიოს ყველაზე პრესტიჟულ პრომოუშენში მებრძოლთა რაოდენობით ისეთ ქვეყნებს უსწრებთ, როგორებიც ნიდერლანდები, ჩეხეთი, საბერძნეთი, იტალია, არგენტინა და იაპონია. ჩვენი მებრძოლ ები ოქტაგონზე ყოველი გასვლისას საკუთარ ქვეყანას კიდევ უფრო მეტ საერთაშორისო ცნობადობას მატებენ, რითაც თელს მსოფლიოს უმტკიცებენ, რომ საქართველო მებრძოლთა სამშობლოა.